მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. ვინ როგორ თვალზე გიყურებთ? ნახოთ აბა, ვინ არიან ეს ადამიანები და რა უნდა გაითვალისწინოთ თქვენ? აი ამ შემთხვევაში. ნახოთ აბა. ესე იგი, განვიხილოთ ცალკეული სიტუაციები. Sada ce e იყვნენ აი ეს ადამიანები. Ვნახოთ. Სახლის პირობებში. Სახლის პირობებში როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი ადამიანები? Ოჯახში, სახლში. Თქვენ ახლა ეს აუცილებლად გენიშნებათ ეს ინფორმაცია. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს, შეიძლება თქვენ სიტუაციას მიესადაგოს ეს ინფორმაცია. Agretul გამოიწერეთ taros arhi romar gamokchet, ai aseti, ovel triuri, sajaros, taros sajaro gashlebit, când am informații tiknebit gapt hilebuli, anu še iararebuli, da, am avut ros, tam și debuli, tratkma, da, ruce gapt hilebuli, adamian, is tam și debuli, tsari. Nahot, sahli situația, rogor arian, când sunt mart, când sunt obili, adamian, bi, ratval ze gihurebe, is șuria, bogma, sigetia. Მეგობრობა თუ რარს, როგორ არიან განწყობილი ეს ადამიანები? Ნახოთ. Სახლის პირობები, ოჯახის პირობები. Ოჯახი თქვენ გვერდით გიდგათ. Თქვენზე ზრუნავენ. Კეთილგანწყობილად არიან თქვენს მიმართ განწყობილი. Ну, ძირითადად ესე ჩანს. Კეთილგანწყობა ჩანს ოჯახის მხრიდან. Ეხლა ნახოთ კონკრეტული პიროვნება. Იცით რა, შეიძლება კონკრეტული პიროვნებაც იყოს, აი ეს პიროვნება, ნახეთ. Მამრობითის ქესის წარმომადგენელი. Მამრობითის ქესის წარმომადგენელი ოჯახის პირობებში, ოჯახში, სახლში თქვენთან, რომელიც გვერდში გიდგათ, რომელიც არის თქვენი ზურგი, თქვენი სიმყარე. Პიროვნება, რომელიც ზრუნავს თქვენზე, ფინანსურად, უფრო მეტი სურს. Magram meti ara aqs da amaze nerviulobs. Amaze nerviulobs, ki batono. Sanat zalian. Vin aris kalbatoni, romelits gagvirdebat. Svanairat, ai svanairat gagvirdebat, itsit ai tkvens qovel nabits agvirdeba. Tu ras izavt, ra dros mihvalt sakhlshi, ras fikrobt, ras apirebt, ai es kalbatoni. Ყველაფერს აკვირდება. Აბა ვნახოთ როგორ არის განწყობილი ეს ქალბატონი თქვენს მიმართ. Ამ ქალბატონს რაღაცა ეჭვები აქვს თქვენთან მიმართებაში, მაგრამ ხმამაღლა არ გამოთქვამს. Მას სურს, რომ თქვენ იყოთ ბედნიერი. Ის ზრუნავს თქვენს სიკეთეზე, თქვენს ბედნიერებაზე. Მას გაახარებდა მხოლოდ თქვენი სიკეთე, თქვენი ბედნიერება, რომ თქვენ დაგინახოთ ბედნიერი. Ამ ქალბატონისთვის მხოლოდ ეს იქნება აი დიდი ბედნიერება და დიდი კმაყოფილად იგრძნობდა თავს. Თქვენი ბედნიერება, როგორც დაოჯახება, როგორც მეორე ნახევარი, აი შესაფერისი თქვენი მეორე ნახევარი რომ მონახოთ, ხო? Რომ გამოჩნდეთ თქვენ ცხოვრებაში, რომ გამოჩნდეთ თქვენ ცხოვრებაში ეს ქალბატონი, აი რომ მეც გამოჩნდა. Მე არ ვიცი ეს თქვენი დედა თქვენია თუ ბებია თუ ვინ არის. Ქალბატონი ოჯახის პირობებში, ესე იგი, ჩვენ განვიხილავთ სიტუაციების მიხედვით ადამიანები როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი. Დადებითად, უარყოფითად, ასე თუ ისე. Ესე იგი, მამრობითის ქესი გამოჩნდა ასეთნაირად, რომ ზრუნავს თქვენზე ფინანსურად. Ეს ადამიანი, ამ ადამიანს თითქოს ხელში აქვს აღებული, აი თქვენი ბედი, თქვენი კეთილდღეობა, თავის თავზე აქვს აღებული. რა შეიძლება ქალბატონს, რაღაც ისე გამოვიდა, თითქოს მშობლები არიან, რაღაცა ესე. Რა შეიძლება ქალბატონს, ქალბატონი ძალიან ბევრს ნერვიულობს და ძალიან გთხოვთ, ნუ ანერვიულებთ მას. Იმიტომ რომ მას უნდა მხოლოდ თქვენი ბედნიერება, რომ თქვენ იყოთ ბედნიერი. Და ამ თქვენი ბედნიერებით, რა თქმა უნდა, თვითონაც ბედნიერად იგრძნობს თავს. Აი ასეთი სიტუაცია თქვენთან, შინ, ოჯახში. Ეხლა ვნახოთ ოჯახის გარეთ. Არა, საინტერესოა კიდევ, იცით რა მინდა დავსვა ეხლა აქ შეკითხვა. Თქვენი ოჯახი და სამყაროს მიერი მფარველობა, სამყაროდან რამდენად
ისეთი მფარველობა აქვს თქვენს ოჯახს, აბა ვნახოთ. ენერგეტიკული თვალსაზრისით. აბა ვნახოთ. სამყაროს მხრიდან როგორი მფარველობა აქვს თქვენს ოჯახს. ენერგეტიკული თვალსაზრისით. რასაც ქვია მართლა ღვთის მფარველობა თქვენს ოჯახზე. ნახოთ. თქვენს ოჯახზე. Rato chans avanqopoba, ojaqshi chans titkos avanqopoba. Da rogori situatsia, itsit ai molodinis rezhimia, ro rodis ra ikneba, rodis shemova nateli. Ai ragats iseti dandgaris stagnatsiuri mdgomareoba, romelsats chirdeba ragatsa ganakhleba, ragatsa sitsotskhle, sitsotskhlish taberva chirdeba, itsit da თითქოს ეს თქვენ უნდა გააკეთოთ, იცით? თითქოს ეს თქვენ უნდა აიღოთ ეს ვალდებულება, რომ ოჯახში შეიტანოთ აი ეს სინათლე და ბედნიერება. აბა ვნახოთ, რამდენად შეგიძლიათ თქვენ რომ გააბედნიეროთ თქვენი ოჯახი. თქვენი მონდომება ჩანს, მიუხედავად აი ბევრი წინააღმდეგობისა, თქვენ მაინც გამოიმარჯვებთ ბევრ პრობლემაზე, ბევრ წინააღმდეგობაზე. ეს შეიძლება იყოს ცხოვრებისეული ბარიერები, შეიძლება ესენი იყვნენ ადამიანები, მაგრამ თქვენ მაღლად გეხართ, ხედავთ? მაღლად გეხართ ამ ყველაზე და ამ ყველაფერზე და გამარჯვებული გამოდიხართ. აბა ვნახოთ, ოჯახის ბედნიერება რამდენად არის თქვენზე, ოჯახისთვის ბედნიერების მოტანა. აი აქ თქვენ ჩახართ, რომ არ ჩქარობთ, აკვირდებით სიტუაციას, ვითარდებით. და ეს კარგია, რომ ვითარდებით. აქ ჩანს მიწის ნიშანი, შემთხვევით ზოდიაქოთი ხომ არ ხართ, მიწის ნიშანი. კი ბატონო, აქ ჩანს თქვენი მიზნის მიღწევა. მიწის ნიშანი ამოვიდა, ეს ცოტა ნელა ვითარდება, ხო გესმით? ნელა განვითარებადი პროცესია, მაგრამ თქვენ აღწევთ რაღაცა. Ai შეიძლება ითქვას, რომ ოჯახში შეგაქვთ ბედნიერება. Ai ნახეთ, ოჯახის სიტუაცია, უკან ტაძარი, ღვთის შეწევნა, ღვთის მფარველობა, ღვთის მადლი, მიზნის მიღწევა, 4 კვერთხია, ხო? მიზნის მიღწევა და ზეიმი. აქ თქვენთან ერთად კიდევ სხვა ადამიანებიც არიან, სავარაუდოდ ოჯახის წევრები. ეს რაც შეეხება ოჯახის სიტუაციას. Ოჯახის სიტუაციას, როგორ არიან ოჯახის წევრები თქვენს მიმართ განწყობილი, როგორ გიყურებენ და რა იმედები აქვთ თქვენზე და თქვენგან. Შემდეგ ოჯახს გარეთ სიტუაცია. აბა ვნახოთ ერთი ოჯახს გარეთ სიტუაციას, როგორ ხედავს ტარო. ოჯახ გარეთ სიტუაციას, როგორ ხედავს ტარო, ვნახოთ. Ოჯახს გარეთ სიტუაცია. აქ ჩანს ოჯახს გარეთ სიტუაცია. ეხლა ვეგეტყვით. თვითონ თქვენ ხართ პოზიტიური ადამიანი. Და რაც შეეხება ოჯახს გარეთ სიტუაცია, მაინც და მაინც თქვენ არ გხიბლავთ. Ოჯახ გარეთ სიტუაცია, შეიძლება ეს იყოს სამსახური, შეიძლება ეს იყოს ის დასაქმების ადგილი, სადაც თქვენ გიწევთ შემოსავლის მოძიება, ასე ვთქვათ, თავის რჩენის საშუალებების მოძიება. არ მოგწონთ თქვენ ეს სიტუაცია, თითქოს ეს თქვენი არ არის, იცით? რაღაც წინააღმდეგობრიობაში მოდის, მაგრამ ამას შველით თქვენი პოზიტიური დამოკიდებულება. Და თქვენ როგორ ხართ, იცით, განწყობილი, რომ აი ეს დღეებიც გაივლის და რომ უკეთესი დრო დადგება თქვენ ცხოვრებაში და მართალი ბრძანდებით, უკეთესი დრო დადგება. აი ნახეთ. აი ეს არის თქვენი უკეთესი დრო. თქვენი სიხარული ძალიან დიდი. ძალიან დიდი კმაყოფილება და სიხარული და ფინანსური კმაყოფილება ხო ჩანს და ჩანს. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ეხლა ფინანსური კმაყოფილება ჩანს, მაგრამ რომანტიკული ურთიერთობა რომ არ ჩანს აქ, ხო გესმით? რომანტიკული ურთიერთობა არ ჩანს აქ, თითქოს მარტო ხართ. აბა ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ ჩვენ. ოჯახს გარე სიტუაციაში ადამიანები როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი. ვნახოთ.
ადამიანები, აბა ვნახოთ როგორ ხედავს იმ ადამიანებს ოჯახს გარეთ. ადამიანების მხრიდან განწყობა თქვენს მიმართ. ოჯახს გარეთ თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა როგორ ჩანს. Minda gitkhrat rom tkven gaqt didari khasiati. Tkven akontrolebt ki ara da ai tkven shkuaze moqavt tkveni siketit, tkveni diplomatiit. Diplomatia autsilebelia. Diplomatia es ari shkua, goneba, taktika, vis rogor daelaparakot, vis rogor moektset. Es ar ari aferistoba. Es ar ari aferistoba. Es ari shkua, goneba da diplomatia, romelits autsilebelia qoveldghiur tskhovrebashi. Შეიძლება ბევრი ვინმეს საქციელი და ლაპარაკი არ მოგვეწონოს, მაგრამ ჩვენი დიპლომატიური მიდგომით, ჩვენი ჰუმანური მიდგომით ჩავახშოთ ეს რაღაც აგრესია, ეს შური, ეს ბოღმა, როცა ადამიანისგან მოდის ხო და კეთილად განვაწყოთ ეს ადამიანები. შეგვიძლია ეს. ეს ჩვენგან უნდა მოდიოდეს პირველ რიგში, ეს სიკეთე, ეს მობიერება. Რომ მე თვითონ იმათაც გაუკვირდებათ, რომ აი მე ესე ვარ ამ ადამიანის მიმართ განწყობილი და ნახე ის როგორ მელაპარაკება. Მე ეს არ დამიმსახურებია მისგან ესეთი კეთილი განწყობა, მაგრამ ის მაინც ესე მელაპარაკება. ხო გესმით? Აი ჯობს რომ ყველას მტერსაც და მოყვარესაც კი ბატონო, ორივეს ერთნაირად კეთილად უნდა ველაპარაკოთ. დიახ, მტერსაც და მოყვარესაც. Ai თქვენ ხართ ეს ადამიანი რომელიც ფლობს აი იმ სიბრძნეს რომ თქვენ შეძლოთ ნებისმიერი სიტუაციის თქვენ ჭკუაზე წამოყვანა. Ამას ქვია დიპლომატია, ამას ქვია ჭკუა და გონება. Ეს არის სიბრძნე. თქვენ ეს სიბრძნე ალბათ ავიზი შეგძინათ გამოცდილებებმა ალბათ სავარაუდოდ. Შეიძლება ბუნებრივათაც გაქვთ აი ეს რაღაცა ესეთი ბუნება ჩადებული. Კი ბატონო, შეიძლება ესეც. Მოდით ნახეთ, ნახოთ ახლა ოჯახ გარეთ კეთილ განწყობილი ადამიანები ვინ არიან. ოჯახ გარეთ, აი თქვენი სამსახურია თუ რაც არის, აბა ნახოთ. კეთილ განწყობილი ადამიანები. არიან ადამიანები, რომლებიც ცოტა არიყოს ნერვებს გიშლიან. ენერგია მიაქვთ თქვენგან. Როგორც ენერგო ვამპირები ასე ჩანან და თქვენ გამოიყურებით ცოტა არ იყოს ენერგია დაცლილი, იმიტომ რომ ნახეთ 1 2 3 4 3 არკანი არის ხმლები. ხო? სხვათაშორის მამრობითი სქესია ეს. ოჯახ გარეთ სიტუაციაში მამრობითი სქესი, რომელიც თითქოს შემოპარულია თქვენ ცხოვრებაში. ვინ არის ეს? ვიღაცას გენიშნებათ ახლა ინფორმაცია თქვენ. აი ეს პიროვნება მამრობითი სქესი, ნახეთ. Energo vampiri, ხმლები არის ენერგიები. Ეს არის ჭკუა, გონება და სიტუაცია. Თქვენ ემოციურ, როგორ გითხრათ, ენერგიას, ფსიქოენერგიას გართმევთ აი ესეთი ადამიანი, ენერგო ვამპირი, თითქოს შემოპარულია თქვენ ცხოვრებაში. Ამასთან დაკავშირებით, რატო ჩანს ესეთი დარდი? Რამე გრძნობა გაქვთ ამ პიროვნებასთან? Დარდოთ თქვენ ამ პიროვნებაზე. Აბა ვნახოთ რა არის ეს დარდი, საიდან მოდის, რა გრძნობებს უკავშირდება? რა გრძნობებს უკავშირდება? თქვენ გსურთ რომ აი ამ ურთიერთობიდან მიიღოთ ის, რაც თქვენ დაგიხარჯიათ ამ ურთიერთობაზე. გესმით ხო? რაც თქვენ ენერგია ჩაგიდვიათ აი ამ ურთიერთობაში, თქვენ გინდათ რომ იგივე მიიღოთ, მაგრამ იგივე რომ არ ჩანს, ამიტომაც ჩანს აქ ადამიანი დაღვრემილი, მოწყენილი. აი, მოწყენილი, ფიქრიანი, სევდიანი. აი ეს. აი ესეთი ურთიერთობა. Მოკლედ გადასახედია ეს პიროვნება, ვისაც გენიშნათ ახლა, გადასახედია ეს პიროვნება და სასურველია რომ დისტანცია დაიჭიროთ ამ ადამიანთან, გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. Და ანდა შეიძლება იყოთ ერთ სივრცეში, მაგრამ უბრალოდ არ მიაქციოთ ყურადღება. Игнори გაუკეთოთ მის სიტყვებს, მის მოქცევებს, რომ არ მისცეთ საშუალება ენერგია კიდევ წაიღოს და წაიღოს თქვენგან. Და игнорет. Кардит, შემდეგ შემდეგ ესე იგი, კეთილ განწყობილი სიტუაციები მოდით ნახოთ. კეთილ განწყობილი სიტუაცია, რაც შეიძლება მოხდეს მომავალში და ის დავასრულოთ.
კეთილგან განწყობილი სიტუაცია რაც შეიძლება მოხდეს თქვენთვის მომავალში. Კეთილგანწყობილი სიტუაცია. სურვილის ასრულება ჩანს. Tuzis kvertki chans, nahet, esari survilis asruleba. Rogoradis nahet, shepotlili, tkveni dasakhuli mizani, ertkhelats ikneba, gaipotleba, aqvavildeba da shedeks gamoiqebs. Mikhvdit khom amis mishnelobas. Tuzis kvertkhebi esari survilis asruleba, didi energia, didi sikharuli. Da ნახოთ ზოგადად საერთოდ ადამიანები როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი რა ენერგია რა ენერგიები მოდის მათგან თქვენს მიმართ რა ენერგიები მოდის მათგან რა არის ეს შური ჭარბობს ოროტება ჭარბობს ბოღმა ჭარბობს თუ სიყვარული ჭარბობს ნახოთ როგორ არიან გარეშე პირები თქვენს მიმართ განწყობილი ვიღაც თქვენზე დარდობს ეს ერთი გამოვიდა. Კი ბატონო, დარდობს და რაღაც თქვენთან დაკავშირებით არაკმაყოფილებს რაღაც სიტუაცია, რისი მიღებაც უნდა. ეს უკავშირდება პირად ურთიერთობას. ეს უკავშირდება პირად ურთიერთობას. ესე იგი, ნახეთ რა სიტუაცია გელოდებათ, პიროვნება, რომელიც ელოდება თქვენგან რაღაც საინტერესოს, როგორც თვითონ უნდა, როგორც თვითონ სურს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის გართობა, მხოლოდ. ეს არ არის სერიოზული დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ამ პიროვნებას თქვენ მოსწონხართ როგორც ქალი, მეტი არაფერი. Და ვნახოთ პერსპექტივა. Კარგით, პერსპექტივა უკვე თქვენთვის მომინდვია. აი ესეთი იყო შემოკარგებო. ეს არ იყო პერსონალური გაშლა, ეს იყო საჯარო გაშლა. Da, უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში როცა აი ესე მე და შენ უკაცრავად მე და თქვენ შეხედავთ და ტაროს ეკითხებით შეკითხვას და ტაროსგან ღებულობთ პასუხებს აი ესე მუშაობს პერსონალურად გაშლის დროს ტარო თქვენ ამ პასუხებით ინდივიდუალურად თქვენ შეკითხებზე მიღებული პასუხები და ინფორმაცია თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელი აპლიკაციაც გნებავთ, დამირეკეთ 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.